შეხომ ძალიან გვეშინია რომ ვაინ პუტინმა ატომური ბომბი არ გამოიყენოს და დედა არ გვიტიროს და ესე და პუტინი ატომურ ბომბას ღილაკს დააჭერს. არა ჩემო კარგი. აი სწორედ ეს სპეცოპერაცია რომელიც ჩატარდა ობობას ქსელით ცნობილი პაუცინა სწორედ ამ სპეცოპერაციამ განეიტრალა მითი იმის შესახებ რომ რუსეთს შეუძლია ხელი დააჭიროს ღილაკს და ატომური ბომბები დაუშინოს სხვადასხვა ქვეყნებს. ვეღარ მოხდება ეგ ამბავი. რატომ? იმიტომ რომ ამ სპეცოპერაციამ გაანადგურა ყველა ის საავიაციო დანადგარი თვითმფრინავები, რომელსაც ჰქონდა საშუალება რომ გადაეტანა ატომური ბომბები. ვაიმე, ზოგი ამბობს ერთი წელი იგეგმებოდა, ზოგი 2 კვირა, ზოგი 2 წელი. არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ რომ გავარკვიოთ, ვინ იყო ჩარეული ამ ამბავში, რატო იყო ჩარეული ამ ამბავში, რუსეთის სპეცსამსახურების შემდეგ ნაბიჯს უკვე გაშიფრავენ და ამიტომ ასე ლაპარაკობენ იგივე ზელენსკიც, იგივე ის ამერიკაც, ყველა. ნუ ჩვენ კი ხვდებით აგონის მიმდევრები აი რომ გაგიჟდა ტრამპი და რო თქვა რომ დედას გიდირებთ. პირდაპირ რა თქმა უნდა ავრუთხე და პირდაპირ როდის იყო რამეს ამბობს ტრამპი ჩოხო ვიცით ტრამპი ერთ სამოს მეორეს ფიქრობს მესამე საკითხს ერთ სამოს მეორე ფიქრობს ჩოხო ცოტა გაშიფრული ყავს ჩვენი ტრამპუშკა. ასე და ამდაგვარად ეხლა არ შემომედავთ იმიტომ რომ რუსეთის ატომური ბომბების მარაგები თუ რაც არის საცავები არის 90% განლაგებული შახტებში და ამ შახტებიდან აი სწორედ ამ ავიაციას უნდა გადაეტანა ის მოქმედების ალკილობდნენ. ფაფუ ავიაცია აღარ არის. განადგურდა ატომური ბომბების გადამტანი ავიაცია განადგურდა, მაგრამ ნახეთ, ამერიკას 80% აქვს წყალქვეშ და წყალქვეშა სადაც გინდა იქ მიაყენებ. ასე რომ ამერიკას ეშინია მსოფლიოს, რუსეთს, ჩინეთს, და მსოფლიოს. რა თქმა უნდა, გენერალი კელოგის გენიოსობის გარეშეც არ იქნებოდა ეს სპეცოპერაცია, რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა უკრაინელების ვაჟკაცობა, ყველაფერი ერთად კომბინაციაში მეგობრებო. კომბინაციაში ყველაფერი ერთად და რასაც კი ამბობს ტრამპი და რასაც გვპირდება ყველაფერს ასრულებს. და ამიტომაც მე ვღაღადებ და კიდევ ერთხელ ვიღაღადებ რომ ნუ გეშინიათ ხალხო. ნუ გეშინიათ ჩემო სინდისის პატიმრებო. ნუ გეშინიათ ხალხი. ამერიკა ძალიან მალე მოგვაკითხავს. ძალიან მალე. და გუშინ ვინ მოიკლა თავი? რუსეთის საჰაერო ძალების მმართველმა. რატო? იმიტომ რომ ტრაქში არიან. ტრამპს ნუ აუხილდები ეგორ. მოდი ასე. შენ კიდე კოცო იფიქრე ის ხარეს დგეხარ.